არა არგელოდი, არა მეთქი. ანდა ვინ ჩაქთვალა მოსულად, გული კენტად დამჩა განახეთქი სული ზნედაცემულ ორსულად. თურმე ღამე ისე გაილია სიზმრის ბოლოშიც არიყავი. ცხოვრება ნახევრად გავლილია, რატომ გვასულელებს იმყავით, სადაც დანალექზე ირეცხება, ექსახე ურჩი და თავნება. თითქოს ყინვისაგან ივერცხლება ის, რაც არასოდეს მთავრდება. Მაინც დავაჭენებ ჩემს სურვილებს, უბელო ურაკვიც ვენდობი, დავტოვებ შენს ვნებებს, შემუსრულებს, ნება აღარა მაქვს შენდობის, მინდა და მოგიჭერ ჩემს მარწუხებს. Მერე სხვანაირად მოგდრეკავ, მერე ოტკოცნებით რომ შემაწუხე ბოშებს, გასართობად მოვრეკავ, მერე დავივიწყებ სად ვიწყებით, ციდან დაეშვება ქორალი, მერე ერთურჩი რომ დავიწვევით, თვითონ მიგვატოვებს მორალი, უარს აღარ გეტყვი არამეთქი, მინდა რომ ჩაქთვალო მოსულად, გული რომ არ დამჩეს განახეთქი, სული ზნედაცემულ ორსულად.